დღეს მნიშვნელოვანი დღე არის ქართული საზოგადოება აპროტესტებს საქართველოს მთავრობის ნებასურულს რომ ისევ ენერგო დამოკიდებული ვიყოთ რუსეთზე ეს ქვეყნის პირდაპირ უსაფრთხოების და უშთრობების საკითხებია და ჩვენ არ უნდა ვიყოთ რუსეთზე დამოკიდებულები რუსეთის ენერგო რესურსებზე ჩვენ უნდა უთხრათ არა გაზპრომს თან ყველამ კარგად ვიცით რომ ბიძინა ივალიშვილი გახლავთ გაზპრომის მეწლე და მისი ინტერესი მხოლოდ და მხოლოდ ქართული მოსახლეობის ხარჯზე გამდიდრება არის და ჩვენ არ გვჭირდება რუსული ენერგო რესურსები, ჩვენ არ გვჭირდება რუსეთთან ენერგო დამოკიდებულება და ყველამ ერთად არა გაზპრომს.